Turkmenistan's parliament adopted Sakartvelos საკანონმდებლო ორგანოში შეხვედრებს მართავს დღის განმავლობაში თურქი პოლიტიკოსები საქართველოს საპარლამენტო კომიტეტების თავმჯდომარეებს შეხვდებიან. ორდღიანი ვიზიტის ფარგლებში დელეგაციის წევრები პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძეს უკვე შეხვდნენ. მოლაპარაკება ორი ქვეყნის ეკონომიკური და კულტურული თანამშრომლობის თემებს შეეხო. საპარლამენტო ჯგუფის განმარტებით თურქეთი საქართველოსთან კეთილმეზობლური ურთიერთობის გაღრმავებას გეგმავს. მოხარული ვარ, რომ თბილისში ვიმყოფებით. ბატონ დავით ბაქრაძესთან ორი ქვეყნისთვის ზოგად მნიშვნელოვან საკითხებზე ინფარგლებში ვისაუბრეთ, რამდენასაც შეხვედრის დრო მოგვცა საშუალება. აღნიშნეთ, რომ თურქულ-ქართული პოლიტიკური ურთიერთობები ნდობისა და პატივისცემის საფუძვლებზე ვითარდება, რაც საერთაშორისო პარტნიორობის კუთხით ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხია. მსოფლიო მშვიდობის უზრუნველსაყოფად ჩვენი ქვეყნები ერთობლივ პოლიტიკას აწარმოებენ, რაც გარწმუნდით მომავალშიც გაგრძელდება.